ხატრული განათლება დღეს ამ სახელწოდებით გორის ხელოვნების სახლში ლევან ბერძენიშვილმა საჯარო ლექცია წაიკითხა. შეხვედრას სტუდენტები, სკოლის მოსწავლეები და სხვა დაინტერესებული პირები დაესწრნენ. ბერძენიშვილი მათ მხატრული ლიტერატურის როლზე და მის მნიშვნელობაზე ესაუბრა. საჯარო ლექციის ციკლი გორის მუნიციპალიტეტის მერის კულტურული ღონისძიებების ხელშეწყობის პროექტების თანადაფინანსების პროექტის ფარგლებში ხორციელდება. Я ჩვენ ვილაპარაკობ ხატრული ლიტერატურის როლზე, მნიშვნელობაზე, იმ განსხვავებაზე, რომელიც დღეს შეიქმნა ასე თქვა განათლების მიმართულებით, ბევრ პრობლემაზე. Правда, როგორც გითხარით, ძალიან კარგი აუდიტორია, იმიტომ ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ვისთან და როგორ ლაპარაკობ. იყო სწორედ იმ თქვათ ინიციატივის ნაწილი, რომლის ფარგლებშიც ხელოვნების სახლი უნდა დაიტვირთოს და ბევრი საინტერესო ღონისძიება უნდა განხორციელდეს აქ. სწორედ აი ამ პროექტის ფარგლებში, რომელიც არის გორის მერის კულტურული პროგრამის თანდაფინანსების პროექტი, გამოფენა მოვაწყეთ, რომლის სახელიც არის 19 კითხვა და სექტემბრამდე არის აქტიური და ასევე გქონდა საჯარო ლექციები მანამდე დავით ტურაშვილთან, ლევან ბერძენიშვილთან და ეს ლექციები მხარდაჭერის გარეშეც ვფიქრობთ, რომ გაგრძელდება ზაფხულის მანძილზე და სექტემბრამდე ამიტომ კიდევ უფრო აქტიური გახდება და თანამონაწილეობა შეუძლია ჩვენს მოქალაქეებსაც მოგმართონ იდეებით, ვინც სურთ რომ ჩამოვიდეს და თქვათ მოუსმინონ მათ ლექციებს, დაუსვან კითხვები და ვეცდებით რომ მათი თხოვნა და მოსაზრებები გავთვალისწინებთ. მერს დაფინანსება რამდენია ფიქრობთ? ბიუჯეტის ართო მოცულობა. რა თქმა უნდა, გორში როგ მოხდეს ასეთი ლიტერატურული ღონისძიებები, ფილოსოფიური ხელოვნების ასე შემდეგ, ეს რა თქმა უნდა გაზრდის გორის ახალგაზრდებში ლიტერატურის პოპულარიზაციას, აზროვნების, რა თქმა უნდა, აზროვნების აქტის გაღვივებას, რა თქმა უნდა, ეს ჩვენს ქალაქს ძალიან წაადგება.